ბატონო პრეზიდენტო, მითხარით საქართველოს რა ეშველება მალე? თხოვთ მოსხოთ. რა ეშველება? აშენება? რა აშენება ისა? აშენება კაროშელები. დიახ. გავაკეთეთ იმებს, სახლებს ამაშენებს. დიახ. დიახ. აი საქართველოს. ხოლ. რა შეიძლება? ხებს დაზგავთ. მერე. მერე. ბატონო მიხეილ, თქვენ აბრძანეთ, რომ თბილისში სახლები შეიძლება. რატომ ღებავთ სახლებს? სახლები? იმიტომ იღებება. დიახ. გავაკეთოთ. სახლები ამაშენოთ. დიახ. გავაფორმოთ. დიახ. ბატონო მიხეილ. ბატონო მიხეილ, თბილისში ბევრი სამუშაო ადგილები იქნება? დიახ. დიახ. არჩევნებზე თქვენ გამარჯვებთ? კი. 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 გიგი უგულავა კარგი მერი არის? და არა. გიგი უგულავა ყველა ეუბნება განაკეთებს. დიახ. გადადგე, გადადგეს უნდა. გადადგეს უნდა. თქვენ გადადგებით ბატონო მიხეი? არა. რატო? იმიტომ. კარგით. აბა ეხა თუ შეიძლება გვიმღერეთ თქვენ საყვარელი სიმღერა ბატონო მიხეი. ჩემთვის მოვიყვანე ახლა გამღერი. დიახ. მოდი. დიახ, აბა ხაბატონო სანდრა. აბა თუ შეიძლება გვიმღერეთ რამე. პრესუნერა, ეტა ტურა, ტასტა თუ ევი პროვადიე. პრესუნერა, ეტა ტურა, ტასტა ტურა. აა, პრესუნერა, ეტა ტურა. თუ შეიძლება ბატონო მიხეილს მიაწოდეთ თქვენი ყურბილი? აა, გრესანე. ბატონო მიხეილ, თქვენ მოგწონთ თქვენი მეუღლე? კი. კარგი გოგოა. აი კუცე, აი კუცე. დაკარგია კალია. სანაც ვიდექეთა. დიახ. დიახ, ჯერ დადიდე, თიაკარი დაკი. ხორა. ჩუბ. რა შეიძლება ჩვენს? შეიძლებაობას. დიახ. მოყვება რაღაც ისა. გაბაკეთებს რა შეიძლება, კაროსელებს, იმებს, იმებს და ამებს. დე. კალო, კალო, კიდე. კარცხები დაიწვა მიდრას.